ძიუდოისტმა ირალკი ცირეკიძემ ოლიმპიურ თამაშებში ასპარეზობაზე უარი განაცხადა. ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა პეტერ ზაიზენბახერმა მას ოლიმპიურ გუნდში უხმო, თუმცა პეკინის გათამაშების გამარჯვებულმა ლონდონში ასპარეზობაზე უარი თქვა. ზაიზენბახერის განცხადებით სპორტსმენის უარი ფსიქოლოგიურ მოუმზადებლობას უკავშირდება. Pekinis Olimpiadis triumfatori Irakli Tsirekidze Londonis Olimpiadaze ar gaemgzavreba. Peter Zaizenbacheris dghevandeli preskonferentsiis shemdeg amis tkma tamamat sheizleba. Austrielma specialistma 100 kilogram tsonit kategoriashi Levan Georgioliani daasakhela. Shemadgelobis shetsla ki sheuzlebelia, radgan dghes dziudo saertashoriso kalendris tanakhmat Olimpiuri gundis dakomplektebis bolo dghe iqo. Sportis moqvarulta tsreebshi khshirad modioda tsnobebi Tsirekidzisa da Zaizenbacheris art tut bil urtiertobebze. Kartveli palavani ramdenime shekrebaze ar gamotsxadda da ragats periodi martots varjishobda. Წლის დასაწყისში ირაკლის დოპინგ ტესტით ჩაუვარდა და სამთვიანი დისკვალიფიკაცია მიიღო. ამიტომ ზაიზენბახერ ცირეკიძის არ წაყვანის კარგი მიზეზები ჰქონდა, თუმცა ავსტრიელის დღევანდელმა განცხადებამ მაინც ყველა გააოცა. გადაწყვეტილების მიღება ყველაზე რთული 100 კილოგრამში იყო. ბევრი ფიქრის შემდეგ გადაწყვიტე ბოლო მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორი ამერჩია. სპორტსმენი, რომელსაც რთული ხასიათი აქვს, მაგრამ შეჯიბრზე ყოველთვის კარგად იბრძვის. ამ წონაში პირველობა ირალკი ცირეკიძეს შევთავაზე, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ მას ბრძოლა არ უნდა. ამბობს, რომ ფსიქოლოგიურად მზადარაა და საკუთარი თავის რწმენა აქვს დაკარგული. პირველი რაც პრესკონფერენციის დასრულების შემდეგ ვცადეთ თავად ცირეკიძესთან დაკავშირება იყო, მაგრამ როგორც გაირკვა, ის საზღვარგარეთაა. ამიტომ კომენტარი იმ ადამიანს თხოვეთ, რომელიც ირალკის ზედმიწევნით კარგად იცნობს და მისი ტრიუმფის ერთ-ერთი შემოქმედია. ირალკი ცირეკიძე ჩემპიონი გახდა ოლიმპიური და მსოფლიო ჩემპიონი. და მე ალბათ არ მარტო ჩემპიონის, არა წინათაობის, ჩემთაობებში შემიძლია თქვა, რომ ირალკი არის ფსიქოლოგიურად არის ყველაზე მაგრად გაწონასწორებული ადამიანი. რატო ესე გადაწყვიტა, მე ნამდვილად არ შემიძლია მიტუმეთეს. მან ბოლო საკონტროლო შეჯიბრი ბრაზილიაში მოიგო, ჩემპიონი გახდა. რა შეიძლება იყოს უარის მიზეზი, შოთა ხაბარელმაც არ იცის, თუმცა ვერსია მასაც აქვს. ირალკიძემ გამოთქვა ქართულოსნებაში გაწევრიანებასთან დაკავშირებით სურვილი. შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი, არ არის გამორიცხული. რაღაც ეწოლა მოხდა და კიდევ სიტუაცია ალბათ იქიდან გამომდინარე თუ არა. მე სხვა ახსნას ამას ვერ უძებ. ოლიმპიური თამაშები 4 წელიწადში ერთხელ იმართება და დედამიწის ყველაზე პრესტიჟული სპორტული ფორუმია. მასში მონაწილეობაზე უარის თქმას კი სერიოზული მიზეზი სჭირდება. რა იყო ცირეკიძის მიზეზი, მხოლოდ მისგან თუ შევიტყობთ.